جون بێویری غیرسەبیشچیلدۆ تاوی مێ12 چۆنی تاناسورەبیس پاتیویسچەما وینس تۆکن پاتیویس گچەمت مەمچەم سپاتیوپس خولو وینس مەمچەم سپاتیوپس چەمسموماولینەبەلس چەم سپاتیوپس وینس زیناسزرمەتقەلیس ساخەلیت چەم سپاتیوپس زیناسزرمەتقەلس زیناسزرمەتقەلیس سازغاورس مییگێپس دا وینس مارتلی ساخەلیت چەم سپاتیوپس مارتالس مارتلی سازغاورس مییگێپس вінц ერთ სამცირეთაგანს მოწაფის სახelit ცემს პატიუს თუნდაც ერთი სასმისი ცივი წყლის მიწოდებით ჭეშმარიტად გეუფნებით თქვენ მას არ დაეკარგება თავისი საზღაური მათეს сахарების მეათეთავის მე40-ე მუხლიდან 42-ე მუხლის ჩათვლით ახლა დაავტო вод ჩვენი земдგომები და თვალი მივაყროთ ჩვენს დონეზე მყოფ ადამიანებს თანასწორებს არც ჩვენ ვართ მათ земოთ და არც ისინი არიან ადამიანთა მეორე ჯგუფში რომელცეც იესო laparაკობდა თანასწორები შედიან ვინც მართლის სახelit წემსパティვს მართალს მართლის საზღაურს მიიღებს ორმაგი საზღაური ნებამომეცით რომ თავდა პირველად ამ დონეზე პატივისცემის მოცმობის მაგალითი წარმოგედგინოთ რამდენიმე წლის მანძილზე ჩემი ოჯახი ყოველწლიურ კრუიზში მიმყავდა ჩვენი ოთხი ბიჭი ჩვენთან ერთად ცხოვრობდა წლების განმავლობაში მაგრამ არც ერთი არ წუწუნებდა ხალხისტვის ღთის სიტყვის მიტანის მიზნით, ჩემი და ლიზას მოულოდნელი მოგზაურობების გამო. ისინი არ ამარტო მხარს გუჭერდნენ, არამედ ჩვენი მოწოდების გამო ენთუზიაზმით ავსებდათ. მადლიერები ვიყავით ხუთიური უზრუნველყოფისთვის, რომ ყოველი წлис ბოლოს განსაკუთრებული არტადაგებით, ბიჭების დაჯილდოება შეგვეძლო. მაუშებს ძალიან ახარებდათ ეს კრუიზები, სადაც ვერც მობილურები გვწდებოდა დაwärts ელექტრონული ფოსტით მსარგებლობდით. შეთანხმება გვქონდა რომ კომპიუტერები მთელი くいრით სახშე უნდა დაგვეტოვებინა. არ უნდა გვემუშავა. იმ くいრას მთლიანად მათ განკარგულებაში ვიღავით. ერთ წელს ჩვენი მოგზაურობის დასასრულს გადავწყვიტე ჩვენი შტატის დირექტორისთვის დაмереგა. იგი ძალზე გულდასაწყეტი ამბით შემეგება. აღმოჩნდა რომ ჩვენი შვებულების დროს ნაცნობმა თანამოქალაქე პასტორმა ერთი მნიშვნელოვანი თანამშრომელი გადაიბარა. ეს თანამშრომელი ჩვენი ციგნების თარგმნის ყველა საერთაშორისო უფლებაზე პასუხისმგებელი პირი გახლდათ ამ პოზიციის დაკავება საკმაო უწრვნა და წოდნას ჭირდებოდა რადგან ეს ხალბატონი სოფლიოს გამომცემლობებიდან მუშაობდა მათთან ურთიერთობისა და ახალი კავშირების გაბმა არსებითი იყო და დროს მოითხოვდა წენაზე გაცილებით მეტი იყო გრძნობა რომელმაც მომიცვა იმპასტორის მიმართ საშინელი ემოციები აგმეზრა. თანამშრომელი კალბატონის სწავლებას ცხრა თვე შევალიეთ და პასტორმა ისიც არ ჩათვალა საჭიროდ, რომ დაერეკა და გაეგო. რა მდგომარეობაში ჩააგდებდა ჩვენს ორგანიზაციას? მისი დაკარგვა. მისამნაბიც უფრო გავიგებდი. გადარჩენილი რომ არ ყოფილიყო და საეროსფეროში ემუშავა, მაგრამ სახური მეორე, სახურს თანამშრომელს რომ ართმევს ისე რომ მასთან დაлаپارაკებასაც არស្კი ფიქრობს. сата сами пост принципес арафრიтар შეესაბამებოდა ასეც რომ არა ეს пастори ჩემი მეგობარი იყო रამდენიმე დღის შემდეგ სიბრაზე ლოცვით დაუძリエ ვფიქრობდი როგორ გვეპოვა ასე strapad imtanamshromlis shemtsvelyi შეშიშობდი რომ ახალი კანდიდატის გაწურტნაში ბევრ დროს დავკარგავდით გასამართლების აზრებს ვებრцоტი ძალიან მინდოდა გამეაზრებინა რატომ მოიქცა ასე მაგრამ ვერავითარ ლოგიკურ დასკვნამდე ვერ მივდიოდი рогорშეезлуос эугръзнобели қоფილიqo 2 თუ 3 დღის შემდეგ უფალი ლოცვისას დამელაპარაკა შვილიო მინდა რომ მას შენი ახალი საათი აჩუქო მოგზაურობის დროს კუნძულ იამაიკაზე საუცხოო საათი ვნახე ეს იყო სრულია და ხალი გამოშემის ჩიტიზენსის მარკის ეცოდრივე მაჯის საათი რომელიც მართლა კარგად გამოიყურებოდა რამდენიმე წელი იყო გასული რაც მაჯის საათი არმეყიდა дах ფთოვანებული ვიყავი მისი ელეგანტური დიზაინით. რაკი ღმერთი დამელაპარაკა დიდი ხანი არ დასწირდა, მისი სიბრძნის მიხედას. იგი небеის მერი არასწორი ფიქრისგან, გათავისუფლების შესაძლებლობას მაძლებდა, რომელიც იმპასტორის მიმარტ გულში დამიკროვდა. ეს ყველაფერი პატივისცემით უნდა შემეცვალა. უფალი წენის დაბუდების და როგორც მასთან, ისე პასტორთან ურთიერთობის გაფუჭებისგან მიცავდა. ლოცვისას ჯერ გამეღიმა. შემდეგ კი სიცილია მიტყდა. გამოაცადა ჩემი ზეციერი მამის ციბწნემ და სიყვარულმა. იგი ორივე ძის სასიკეთოდ მოქმედებდა. ენთუზიაზმით დავთანხmdi მის სათხოვარს და მყისვე მომშორდა ყოველგვარი სიბრაზე დაწენა, რაც იმ პასტორმა ჩემი სისტემიდან გამოწურა. ეს იყო უცხოები განთავისუფლება. ახლა უკვე სიხარულით შემეძლო ჩემი ქრისტესმიერი ძმისთვის რაღაც ფასეული შეჩუკება. მომდევნო საღამოს ტელეფონზე დავიলাপარაკეთ ახლა მისთვის ამ ზად ვიყავი, რადგან წენამ მომშორდა. აღმოჩნდა რომ დიდი შეცდომა დაუშვია. მან აღიარა რომ თავიდანვე კარგად არ მომიფიქრა ყველაფერი და ახლა უსაზღროდ წუხდა. როცა ვითარება ახსენი მიხვდა რომ მისის აქციელი არასწორი იყო. თუმცა ღმერთს წინასწარ რომ ემუშავა ჩემს გულში, ალბათ საזי ზღარი და დამანგრველი სატელეფონო საუბარი შედგებოდა. ჩემი ხმის ტემبري და დამოკიდებულება პრობლემების ხანძარს აგიზგზებდა ჩვენს ურთიერთობაში. ამ მომენტში მინდა აღვნიშნო რომ საქმის გარკვევა კარგია, თუმცა გულში სწორი დამოკიდებულებით უნდა მოხდეს. ეს მეორე ადამიანის სასიკეთოდ უნდა გაკეთდეს და არა ჩვენს სასარგებლოდ. აუხსენი რატომ იყო არასწორი მისი საქციელი, მაგრამ ნამდვილი სიყვარულის მოტივით, რამაც ჩემი სათქმელის მიღება გამოიადვილა. საუბრის შემდგომ ვკითხე, შემეცლო თუ არა მასთან ოფისში სტუმრობა. და ხმობის შემდეგ დროდავთქვით. ჩემი მისვლა gau უკვიрда. თითქოს საკითხი ამოვწურეთ დააინტერესებდა სტუმრობის მიზეზი. gau ზიარეთ ჩემი სੁਰგილი რომ საათის ჭუკება მინდოდა. gahარებულმა მიპასუხა. ჯონ, მაჯი საათი კი მჭirdებოდა. არ მაქვს. ამის გაგება czymთვის ქურთხვა იყო. საათი 5-დან ამოვიღე და მის გაკეთებას შევეცადე. არ მოერგო რადგან მე უფრო წვრილი მაჯა მქონდა. Проблема ის იყო რომ სამაჯურის სათანარიგონა წილები იამაიკის მაღაზიაში დავდოვეთ. მას ვუთხარი რომ კომპანიას შეუკვეთავდი. იგი შეეცადა დავეყოლებინე რომ ამას თვითონ იზამდა. მაგრამ მე არ მინდოდა არასრული საჩუქრის ჩუქება. ექიდან მოყოლებული უფრო დავახლოვდით. ვიდრე ოდეს მე ვიყავით. ერთმანეთს დიდ პადივს ვცემდით. გული სიამით მიცემს. როცა ვიცი რომ მას ჩემი ნაჩუქარი საათი უ�ეთია. ემीत უფრო ვხარობ რომ საათი მისია და араჩემი ჩვენი ყოფილი თანამშრომელი ხალიმას შემდეგ რამდენჯერ მეwnახე და ყოველთვის מחარებს მისი წინსვლა და მაინც ვერ გავექცევთ ფაქტს რომ შტატში თანამშრომელი გაყლია მაგრამ უფليس იმედი მქონდა ვიცოდი რომ ამაზე იზრუნებდა ამ საქმეში ისე ვიმოქმედე რომ ღთიური უზრუნო מלყოფისთვის ღია კარი დავტოვე ახლანდა მომეცით რომ პატივისცემის საზღაური გაგიზიაrot Randomime kuris shemdeg adamianur resursebze pasukhis gebelma pirma vakantur pozitsiazze ertikali sakhilad dersi da ikirava dersi shemizli aghtsero rogorc adamiani vepkhui tsarsulshi zalyan chota vinmetu minakhavs visats qvtis itqvis mteli msoplios morzmnneebamde mitanis aseti mushurneoba eknepoda igis sazmargaret tsavida da qelapris sastrapot mogvarebas sheudga Am poziciazze momushave sva tanamshromlebi rogorc tsesielodepotren sanam rame mohteboda magra maradersi igi lootsulobda da shemdeg saertashoriso gamomtsamlebtan midioda chveni tsignebis dasapejdat tsina kalbatonma kargadi shroma manxratveshi targmanebis ritsqi 18-dan 23 enamde gazarda dersi mushaobis pirl 9thveshi targmanis ganhortsielebis shesadzlebloba 23-dan 41-დან გაზარდა. დიახ, სწორად გითხულობთ. წინათანამშრომელმა მხოლოდ 5 ენის დამატება მოახერხა. დერსიმ კი იგივე დროში 3 ჯერ მეტის 17 ახალი ენის დამატება შეძლო. ამ ციგნის წერის მომენტისთვის ხვთვისmatched თარგმანებს უკვე 100-ზე მეტ ენაზე ვახორციელებთ. ertinavijit წინ რომ წავიწიოთ, ახლა 200-ზე მეტი ერის პასტორებსა და ლიდერებს 20 მილიონზე მეტ რესურსს ვაწვდით. არ მგონია რომ ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდებოდა ჩვენი თანამშრომლის დამქირავებელი პასტორისთვის პატივი რომ არ მიმეღო. საზღაური მივიღეთ. ჩვენს განგებლობაში არსებული ღვთის სიტყვა რამდენიმე მილიონით ადამიანამდე მივიდა. დერსის წამოწებულ რამდენიმე მოღვაწეთაგან ერთ-ერთი იყო сахарებისადმი მტრულად განწყობილი ქრისტიანული ლიდერებისთვის ათობით ათასი ციგნის მიტანა. ფაქტომრივად სოგი ერთი ტერიტორიის სახელმწიფოების გამხელა ჩვენი მსახურების პარტნიორებისთვისაც კი არ შემიძლია იმ ლიდერების უსაფრთხოების უზრუნველყოფად, სადაც ისინი იდეოვნებიან ვფიქრობ მრავალი ადამიანის ხვთის სიტყვით შეხებაზე დიდი საზღაური არ არსებობს თუმცა ღმერთს ამით არ დაუსრულებია კიდევ მოდიო და სხვა ჯილდო რომლის შესახებ წარმოდგენაც არ მქონდა გამდენიმეთვის შემდეგ კვირადილას ერთ galaxy-ში ვკადაგებდი სახურების შემდეგ პასტორმა სადილად წამიყვანა. კიდევ ერთი ბიზნესმენი იყო მოწვეული. ჯერ კიდევ რესტორნის პირსაბანთან ვიდექით როცა იმკაცმა მკითხა: "ჯონ, როგორი საათი გინდა გქონდეს?" ზედმეტი ეიმის თქმა რომ ამ კითხვაზე დავიზაბე. "ცოტა ვიბურტყუნე და ბოლოს ვთქვი: "რად გინდა ამის სწონნა? მან დაიჟინა: "არა ჯონ, ნამდვილად უნდა ვიცოდე როგორი საათი მოგწონს." მისისიმკიცის დაнахვეზე გადავצვიტე მეთქვა: "ბოლო რამდენიმე წლის manzilze" ჩემი ოცნება იყო Breitling-ის საათი. Breitling-ის საათები Bentley-ის კომპანიის ერთ-ერთ განყოფილებაში მზადდება. ისინი ძალზე ძვირი ღირს და ძნელი საშოვნელია. ნებისმიერ ქალაქში ვერ იყიდით. ერთხელ დავინახე ვიღაც კაცის ხელზე და აღფრთოვანდი. დიზაინი თვალსაამებდა. მაშინ გავიფიქრე. კარგი იქნებოდა ასეთი რომ მქონოდა მეтки. მიყვარს ფრენა, თუმცა პილოტი არ ვარ. და ეს საათები თავდაპირველად пилоте비스 тვის შეიქმნა ბოლოს ვიპოვეთ მაღაზია რომელიც მათ დიდ ქალაქში გვზავნიდა медаლიზამ ცოტა არ იყოს უკან დაвихიეთ როცა ფასი ნახეთ გადავწყვიტე ამ ხელათა ახმაჯის საათი არ გადამეხადა მაგრამ ის მაინც მომწონდა ჩემი პასუხი რომ მიიღო ბიზნესმენმან პალტოს სახელო გადასია და მაგჯიდან მოიხსნა ახლახან ناقიდი ყველაზე თანამედროვე ბრაიტლინგ ნეივითაიმერი შემდეგ საათი ხელზე გამიკეტა და ღიმილით მითხრა ჯონ დღეს მსახურებაზე რომ გადაგებდი ღმერთმა მითხრა შენთვის ეს საათი მეჩუქებინა სულ თლად დაവിშალე და თან სიხარულისგან ლაპარაგის უნარი დავკარგე ღმერთს რომ არ ეთქვა ის ვერასოდეს გაიგებდა რომელი იყო ჩემი საყვარელი საათი ამამბავში კიდევ უფრო თბილია ის იყო რომ ბრაიტლინგის ავიატორის ყველაზე ბოლო მოდელის სტილში იყო გაკეთებული როგორი იყო იმის შანსი, რომ მას ხელზე ეს საათი ჰკეთებოდა. საჩუქრის მიღების თავდაპირველი შოკიდან რამდენიმე საათის შემდეგ, მომაგონდა. როგორ მივეცი მეგობარ პასტორს, პატივისცემითნიშნად, ჩემი სრულიად ახალი საათი თვეების წინ. ახლა მივხვდი, რომ ღმერთი თავის დაპირებას ასრულებდა. სამაგიერო პატივის მომაგებდა. შეგახსენებთ მის განცხადებას. „ვინც პატივს მომაგებს, მეც იმას მივაგებ პატივს.“ პირველი სამუელის მეორე თავის 23 ე მუხლი შესაძლოა თქვათ ჯონ თქვენ ხომ ღმერთს არ მიაგებთ პატივი არამედ პასტორს გაიხსენეთ იესოს ნათქვამი ვინც ჩემს მსახურს მიაგებს პატივს მე მომაგებს პატივს და ვინც მე მომაგებს პატივს ჩემს ზეციერ მამას მიაგებს პატივს მათეს სახარების მეათე თავის მე 40 ე მუხლი ყოველთვის როცა საათს უყურებ და ის ახლაც მიკეთია წერისტროს ჩემი ზეციერი მამის უმშვენიერეს საჩუქარს ვხედავ. ეს კაცილებით მეცნიშნავს ჩემთვის ვიდრე თავად რომ შემეცინა. ეს ხო მიზეზის გამოც მეცნიშნავს ჩემთვის. ვიდრე იმ ბიზნესმენისგან ძვირფასი нефტის მიიღება. საქმე ხმოლოდ საათში როდია. მისukan გრძნობად გას, რაც მეტად ძვირფასია ჩემთვის. ღმერთიც იგივე საკეთებს, ოღონდ განსხვავებული გზით. ყველა იმ ადამიანის პათევსაც ამად რომლებიც მის მსახურებს პატივს მიაგებენ. სიყვარულთან შეწყვილებული წმინდაშიში. ვიმედოვნებ ახლა სრულად ცხადი ხდება ერთ რამ. პატივის ხემა წრფელს სიყვარულს ნიშნავს. ნამდვილ პატივის ხემაში სიარულს წმინდაშიშიც სჭირდება და უპირོས་ო სიყვარულიც. ჩვენ გვეუბნებიან სიყვარული იყოს უთვალთმაქცო. შეიძულეთ ბოროტება და მიეკარეთ კეთილს. ერტმანეთის ადმინისტრ მზმურ სიყვარულში გულანთებულებამ პატივის თემაში დაასწარით ერტმანეთს. რომაელთა მე-12 თავის მე-9 და მე-10 მუხლები. რამდენი რამდენს ამ ორ მუხლში. უპირველესად პავლე აღწოდებს რომ ნამდვილი სიყვარული თვალთმაქცობას ვერ ითენს. თვალთმაქცობის განსაზღვრება ასეთია. პიროვნების რეალური ბუნებისა და ზრახვების დაფარვა. Eschteba rotsa adamiani garignulad patiwsatsem ktsewas gamokhatavs da shesabamisat lamparakops magram shignit gakritikepht shurs an ezisxebit kidets shesadzlova tkens arqopnashi dzirskit khridet saxels kitexdet an tsils ktsamebdet sheertebuli shtatebis samkhret nazilshi iseti kultura chamoqalibda romelits semoxsenebul damokidebulas zarmoshobda qelas gagvigia samkhretelis tumart moqareobis samkhreteli jentmenobis ансамхретэли мзэт унахавис щэсэхэ. квэла эс тэрмини мия нищнэпсром кхэукънис амнацилис цэрмумадгэнилэпс гаркэуули гулмоцкъалэба дапатибиэкт миниджэбули тумца асет гарэмоэбаши агъзрдил адамянтаган зоги ертма иставла амгуари молодинис гамртлэба араджэшмаритебит арамэт прэтэнзиис конит. цэрсулши моцмэ гавхти ту раухэшад лапаракобда рандэниме самхретэли схо адамянэбзе мати аркъопнис дрос холомогвианэбит იგივე ადამიანებს დიდი პატივისცემის, სიყვარულისა და მოკრძალების გამომხატველი სიტყვებით და ქმედებებით ეგებებოდა. მეორე მხრივ, ქვეყნის ხვანაცილების სამხედროთისგან განსხოვდება და ხაურებისგან იგივეს არ ელოდებიან. ამიტომ ხალხი უფრო პირდაპირია, გარგეულ წილად ჭრდილო აღმოსავლეთელები უფრო მომზონს. თუ არ მოეწონეთ, სახეში მოგახლიან და ეს ჩოულიანბავია. ისინი არ არიან ისე აღზirdილები, რომ ითვალთმაქცონ. симертлен рум тват ухешებიц ки ариан гандули пативисцемის გამოხატვა თვალთმაქცობის gareshow-nda khtebodes tavis mokatuneba miughebelia es mkholo tsitsruemde migiqvant kholo siqalbe jildos verastros da imsaxurebs pavlei give ganqobit akrzeles siqvaruli iqos utvaltmakso sheizulet boroteba da miekarit ketils borotebis shezuleba da siketeze miqzebeba uplis moshishebas nishnas იგავების მერვე თავის მე-13 ემოხლი. უფლისშიში ბოროტების სიძულვილია. ისიც როისგან გვიფარავს. ის გუიცობს რომ ამოვიცნოთ პირმოთნეობა და არ დაგבმავდეთ მის დასანახად. მოდი კიდევ ერთხელ შევამოწმოთ ღთიური შეცორება ამ საკითხში. ესაია ამბობს, იმის გამო რომ ეს ხალხი მხოლოდ ციტყვებით მიახლოვდება და მხოლოდ ბაგეთამ სახურებით მწემსパტივს. მათი გული კი შორს არის. ჩემგან და მათი მოშიშება ჩემდამი გაზეპირებულ წესებად იქცა. SIS 39-ე თავის მე-3 მეტე მუხლი. გაზეპირებული წესები უმნიშვნელო ან უპრინციპო სიტყვებისა და ბგერების ხშირ გამეორებას ნიშნავს. ღმერთი აღმერთიაცხადებს, რომ ადამიანები პათივს ცემენ ბაგეებით. და ესაიას ციგნის ხვანაწილში გწევით, მაგრამ მათი გულების შორს არის ხვთვისკან. ეს ხλαმოთ თვალთმაქცობით დაყვანის თემა, რასაც პატივისცემას ვერასგზით ვუწოდებთ. რატომიქცევიან ასე? ღვთისშიშის უქონლობის გამო. მათი მოშიშება ჩემდამი ყოველდღიურ რეჟიმად გადაიქცა. რაღაც წესად, რომელიც ჩვეულებრივ გადაიზრდა. ეს ძალიან ხშირად შეიძლება შეინიშნება საეკლესიო წრეებში. იმდენად ვაქცევთ ყურადღებას თავაზიანობას რომ გულიდან მომდინარე ლაპარაკს უგულებელყოფთ. ਨੇბამომიცეთ ერთი მაგალითი მოვიყვანო. სტივს კრებებს ეჩქარება. 5 წუთით აგვიანებს და მისი დროულად მისვლა ნიშნველოვანია. სტივი გადათირთულ ქუჩაში გზას მიიკლევს და უცებ მოპირდაპირე მხარეს ჯიმის მოკრათვალი, რომელიც ქრისტეს მიერი ძმაა და რამდენიმე კვირა არ უნახავს. ის ფიქრობს, ო არა. იმედიმუქს ჯიმის არ დავუნახივარ. ახლა საერთოდ არ მაქვს მასთან ლაპარაკის დრო. და თან ჩემთვის სასურველი ხალხის რიცხვიც არ შედის. მოულოდნელად ჯიმისა და სტივის მზერა ერთმანეთს ხვდება. ჯიმი დაუყოვნებლივ გადმოდის ქუჩაზე, რომ ქრისტეში ძმას მიესალმოს. სტივი ხვდება, რომ უზრდელობაში შეიძლება თუ არ მიესალმება. ამريكا დიდი ქრისტიანი ძმისკენ მიიწევს, რომელიც მისკენ გადმოდის. ლაპარაკს სტივი იწყებს, რადგან ეჩქარება და მოკითხო მალე უნდა დაასრულოს. ჯიმ, დიდებაღმერც. რა კარგია რომ გნახე. ჯიმი ესალმება და სტივის ამბებს ეკითხulობს. სტივი ამბობს. ო, ყველაფერი კარგადაა, მაგრამ ახლა შეკრებაზე მეჩქარება. შოპს დაგირეკო და სადმე ერთად ვისადილოთ. ორივე თავთავისი გზით მიდის. მოდი მიუყვეთ სტივის მოკლე დიალოგს ჯიმთან. პირველ რიგში ის ამობს. დიდებაღმერც, რა კარგია რომ გნახე. იმ მომენტში სტივი ღმერცე. არც კი ფიქრობდა. ამ ფრაზის წარმოთქმა ჩვეულში გადაეზარდა. გაზეპირებულ წესად ექცა, რომ ახტაცება დარწმენა წარმოაჩინოს, თანამოძმე ქრისტიანის თანდასწრებით. მეორე, სულაც არ უხარო და ჯიმისნახვა. პირikit იმედოვნებდა რომ შეუმჩნეველი დარჩებოდა. ამრიგად, პირველივე წინადადება შეადგილი მის სათვალთმაქცობასა და ტყუილს, ისე რომ არც უეჭია. ახლასტივის დასკვნिती ფრაზა განმიხილოთ. ჯობს და გირეკო. და საბმე ერთად ვისადილოთ. მას არც ჯიმისთვის დარეკვის და მასთან ერთად სადილობის სურვილი ჰქონდა. ეს არის უხერხული სიტუაციებიდან თავის დაძვრენის საშუალება, რომელიც თავისთვის გამოიმუშავა. კიდევ ერთი ტყუილი. სტივ ინეფსით ტყუის, სავარაუდოდ არა. რატომ არ აქვს შინაგანი مخილება? იმიტომ რომ თვალთმაქცობით სიყვარული ისწავლა. ღვთისშიშიშის ნაკლებობის გამო. ამან გაზეპირებული წესებით ცხოვრებამდე მიიყვანა რომელიც გარეგნულად გამოხატულ სიყვარულსა და პატივისცემას ეფუძნება რეალურად კი გულში სიყვარულის მხოლოდ გარსია დარჩენილი შინაარსის ქარეში უფლისშიში გვეხმარება იმპაქტის გაცნობიერებაში რომ ღმერთმა ჩვენი ყოველი ფიქრი და ზრახვაიცის რომელიც ნათქვამი სიტყვების მიღმა დგას ფუჭი სიტყვების გამოცパス უხსვაგებთ განკითხვის დღეს მათეს მე12 თავის 36 მუხლი ბიბლიაში ვკითხულობთ მოდით შილებო მომისმინეთ უფლის ოშიშებას გასწავლეთ თქვენ შეიგავე შენი ანა ბოროტისაგან და ბაგენი მზაკრულის სიტყვებისგან ერიდებოროტებას დაანკეთე სიკეთე 34 ეფსალმონის მეთ-11 მეთ-13 და მეთ-14 მუხლი რარიგუნდა გვიყვარდეს ჭეშმარიტებით და ამის გაკეთება მხოლოდ უფლის შიშის მგრძნებારે სურვილით და მასში სიარულით შეიძლება რა საშინელია სიცრუესა და პირმოთნეობაში ცხოვრება მხოლოდ უფლისშიში დაგვიცავს ამხაფანგისგან. ხვების მეტად შერაცვა, რომელთა მიმართ წერილში პავლე განაგرزობს. ერთმანეთისადმი ზმურ სიყვარულში, გულანთებულებმა პატივისცემაში დაასწარით ერთმანეთს. რომელთა მე-12 თავის მე-10 მუხლი. პატივისცემას ხვებს ანიჭებს უპირატესობას, რადგან მეტად მიიჩნევს დააფასებს მათ. პავლე იგივე შეეორებს სხვა წერილში ფილიპელთა მეორე თავის პირველიდან მეხუთე მუხლი შათვლით. მაშ, თუ არის რაიმენ უგეში შემაქრისტეში, თუ არის სიყვარულით გამხნევება, თუ არის სულის მოზიარეობა, თუ არის გულითადობა და თანაქrsობა. სრულქმენით ჩემი სიხარული. ერთსა და იმავეს იზრახავდეთ. გქონდეთ ერთი და იგივე სიყვარული. იყავით ერთსულოვანი და ერთაზროვანი. არაფერი გააკეთოთ ანგარებით, ან პატივმოყარეობით. არამეთ თავმ დაბლობით, საკუთარ თავზე მეტად შერაცხეთ ერთმანეთი. თითოეული მარტო თავის თავზე კი ნუ იზრუნებს, არამეთ ხუბებსეც. ის ზრახვანი იკონიეთ თქვენში, რაც ქრისტე იესოშია. ხუბის საკუთარ თავზე მეტად შერაცხვა მათパტივის ზემას ნიშნავს. ამ სიტყვემ ზე უნდა ვიფიქროთ და ლოცვით გავითავისოთ ყველა ხორების ეულს საკმესა და სფეროში. თო amas კარგად ვისწავლეთ და ნებას მივცემთ ფესვი ღrmად გაიდგას ჩვენს არსებაში. დიდ ქურთხევაში ვივლით. რა თქმა უნდა, სწორედ ესაა ნამდვილი პატევის შემა. ყურადღება მიაქციეთ პავლეს ნათქვამს. ის ზრახვანი ეკონიათ თქვენში, რაც ქრისტე იესოშია. არასოდეს დამავიწყდება უფლის სიტყვები, რომლებიც ჯერ კიდევ სრულად ახალგაზრდა ქრისტიანს მითხრა. მანქანას ვმართავდი, როცა მისი ნათხა მე გავიკონე. ჯონ, იცი რომ შენ უფრო დიდ პატევს გცემ ვიდრე საკუთარ თავს. ამ სიტყვებმა შემაშფოთა. გაოგნებული ვიყავი. ვიფიქრე, ალბათ, тері ცდილობს ჩემს არსებას შეხვтись მგმობელიან કેმაღლური Yazri შემოიტანოს მეთქი როგორშე ეცლოს სამყაროსადა მთელი მისი მორთულობის შემოქმეც ეთქვა ჩემის თანაპატარა დაკირავებული მსახურისთვის რომ საკუთარ თავზე მეტパტივს მომაკებდა კინაღამ ვუთხარი განვედ სატანა შეურაცხმყოფელი ხარ ჩემთვის და მაინც სული სიღრმეში ვიცოდი რომ ეს იესოს ხმა იყო მაინც უნდა დაwrწმულებულიყავი რადგან სულიერი სიჭაბუკის ასაკში ხვთვის სიტყვა სულების გამოცდას გიბრწანებს პირველი ივანეს მეოთხე თავის პირველი მუხლი აზრები მოვიკრიბა და უપાસოხე უფალო უბრალოდ არ მჯერა ეს თუ ახალი აღთქმიდან სამ მოწმობას არ მომიყვან კანკალით წარმოვთქომდი ამ სიტყვებს მაგრამ ვიცოდი რომ სწორად ვიქცეოდი გულში ვიგრძენი რომ უფალს ჩემი სათხოვრის საწინააღმდეგო არაფერი ხონდა პირიქით მივხვდი კიდეც რომ ამის გაგონება ესე ამოვნა თითქმის ماشინვე გავიგონე მისინა თქომი რას ამბობს ფილიპელთა მეორე თავის მესამე მუხლი ゼピラドビ цოდიエス мохлида хмамагла мивуге арафери гаакетოთ ангарებით анパティヴ моყარეობით араメт タヴムダبلوбит сакутარ თავზე მეтат შერაცხეთ ertmaneti უფალმა მიპასუხა აი პირველი მოზმობა სას Strafot utkhari арауфало პავლე ამას არ გुलिसხმობდა ის ფილიპელ მოrzmuneebs arigebda rom сакутარ თავზე მეтат ertmaneti sheiratskhat is akhar ambobs tu rogor mafaseb me opalma mašinwe momingo čems švilębs arwtkhovimis gaketebas rasats tavada raketeb ugan davixie amis šemdeg man mithra sored esaris mravali ojachis problema šoblebi švilębs eubnebian rom aketonis rasats tavada raketeben an ar ga aketonis rasats tavada aketeben bevrim šobeli švilębs aptkhilebs rom aričkhubon agram gamudmebit mat tvalcinčkhuboben šemdeg šoblebs ukirt ratomar ujereben isini მე ასე არ ვიクセვი. ჯერ კიდევ დაეჭვებული ვიყავი, ამიტომ ასე ვთქვი. ეს მხოლოდ ერთი მონაკვეთია წერილიდან. კიდევ ორი მჭirdება. ამის შემდეგ გავიკொნე. ვინ მოკდა ჯوارზე? შენ თუ მე? გავშეშდი. ისევ მომესმა. ჯوارზე ვეკიდე შენიცოდებით, სნეულებებით, უძლურებებით, სიგარებითა და სასშელით. რადგან საკუთარ თავზე მეტად დაგაფასე. წერილიდან მუხლის სახით მომსა პირველი პეტრეს წერილის მეორე თავის 24-ე მუხლი ახლა უკვე დარწმუნებული ვიყავი რომ ნამდვილად უფლის ხმა გავიგონე იგი მართლაც საკუთარ თავზე მეტ პატივს მცემდა ამფასებდა სხვა შემთხვევაში ჩემს სასჯელს არ აიღებდა და ჩემს ნაცვლად არ მოკვდებოდა ვიცოდი რომ მე სამე მოწმობაც მოდიოდა და არც მიკითხია ისე მომესმა გულში მე სამე მოწმობა ასეთია ერთმანეთისადმი ძმურ სიყვარულში გულანთებულებმა पातिविसテーマში დაასწარით ერთმანეთს რომელთა მე12 თავის მე10 მუხლი შემდეგ ის ჩემს გულს დაელაპარაკა მე ვარ პირმშო ძმათაგან რომელთა მე8 თავის 39 მუხლი დაパティვის სემაში ჩემს დაძმებს საკუთარ თავზე მეტად ვაფასებ რასაკვირველია ეს ღვთის ყოველშვილ შეიძლებამება და არ ამარტომე იგი მართლაც საკუთარ თავზე მეტად გვაფასებს ამიტომაც მე დატივს გწემს ეს მეტის მეტად მნიშვნელია იმისთვის რომ ადამიანი ჩატვდეს ეს ხვთვის ნამდვილად სიყვარულია შეიძლება თქვათ ჯონ ესхом იესო ქრისტე ჩვენ ვერასოდეს შევძლებთ ასე შეყვარებას ვიცით ერთი საოცარი ფაქტი არსებობს ეს შესაძლებელია წერილი გვეუბნება რომ ხვთვის სიყვარული ჩაგვესახა გულებში სულიწმიდის მეშვეობით რომელთა მეხუთე თავის მეხუთე მუხლი ამის დასტურს პავლეს სიტყვებში ფოულობთ მოუსმინეთ რას ამბობს ის საკუთარ თანამმძმეებზე ჭეშმარიტებას ვლაბარაკობ ქრისტეში არ ვცრუობ ჩემი სინდისი მიმოწმებს სულითმდაში რომ დიდია ჩემი מצחარება და განუწყვეტელია ჩემი გულის ტკივილი ნეტავ მე თვითონ ვყოფილიყავი ქრისტესგან მოკვეთილი ჩემი ძმების ჩემი სისხლისა და ხორცის გამო თუ ეს მათ გადაარჩენდა რომელთა მეცხრე თავის პირველიდან მესამე მუხლის ჭათulit אחლაც კი ჟრუანტელი მიulis პავლეს ამ სიტყვებს ზე ის ამბობს და ეს არ გახлавთ თვალთმაქცობა რომ ქრისტესგან მოკვეთაზეც დაtanhმდებოდა თელი მარადისობის manzilze ოღონდ კი თანამოძმეების გადარჩენა ეხილა. როგور შეაძლო უბრალო ადამიანს ამ დონის სიყვარულის და დაპატივის თემაში შეარული. ამის მოხერხება ადამიანური სიყვარულის მეშოობით შეუძლებელია, ასეთ დაპატივის თემას ადამიანი მხოლოდ ღთიური სიყვარულის მეშოობით თუ შეძლებს, რაც თავად იესოს ამოქმედებდა. პავლემ ისე зლიერად განავითარა გულში სიყვარული და დაპატივის თემა რომ ზემოხსენებული ძლავრი ღაღადის სახით ამოხეთკა. დამატებით მინდა ვთქვა Suli tsmina arasudes miscemda Pavles am sitqobis datseris uflebas. Martlats es romar khono da gulshi. Ver mo itquebt, sitsrues ver dacert tsmina zerilshi. Khedavt, ra potentsialidetbs qela zetsidan shobil adamianshi, romaelta mekhutetavis mekhutemkhli. Shtambets davat atskhadeps, khvtis siqvaruli chagveqvara guglebshi, suli tsminis mier, romelits mogvetsa chuen. Storad amitom gveubneba ieso. Akhal mtsnebas kazlevt. Giqvardet ertmaneti როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. თქვენც ისე გიყვარდეთ ერთმანეთი. ივანეს სახარების მე-33-ე თავის 34-ე მუხლი. ეს ახალი მცნება იყო, რადგან ადამიანებს არ შეეძლოთ ასეთ სიყვარულში სიარული ზველიაღთქმის ეპოქაში. ხუთი სიყვარული ჯერ კიდევ არ გადმოღრილი იყო ჩვენს გულებში. ყურადღება მიაქციეთ სიტყვებს. როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ, მან სრულად გასწირა თავი ჩვენთვის. იგი მამა ღმერთისგან დაშორებული იქნა და შეხაღადა. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო, რატომ მიმატოვე? მათეს сахарების 27-დან 56-მდე მუხლი. მან თავისინებით აირჩია სიღარიბე და ღვთისგან განშორება, რომ ჩვენ მარადიული სიцоცხლე გქონოდა. უფალმა პატივიცა უმაღლეს დონეზე და პავლემ გულწრფელად შეძლო იგივე სიტყვების თქმა. მისი თანამემამულეების მიმართ. ზეციერო мама, დაგვეხმარე რომ ამგვარი სიყვარულით ვიაროთ. შენ ამის პოტენციალი მოგვეცი. ახლა ჩვენ უნდა განვავითაროთ ის სულიწმინდასთან თანამშრომლობით. ჩემო ძირფასოდებო დაწმებო, სწორედ ეს არის ნამდვილი პატივისცემა. ჩვენ ვაფასებთ თანამოძმე მორწმუნეებს და მათ, ვისაც იესოს სწირდება. როგორც ძირფასს, წონაცსა და საოცარს, ეს გვიბიძგებს სათა სამეფოს საქმისთვის, ყოველ მხრივ შრომის, მსახურების, ლოცვისა და ფინანსების გაღებისკენ. ეს აღუძრავს რომ გავაკეთოთ ის რაც მაკედონიელებმა გააკეთეს. 마თიパティვის Thema ქრისტესნაირი იყო და პავლემ მათი სიყვარული კორინთელი ქრისტიანების მოტივაციისთვის გამოიყენა. და აჰა, გავუწებთ წმebo. ხვთის მადლის შესახებ რომელიც მაკედონიის ეკლესიებს მიეცა. რადგან მიუხედავა დიდი შეჭირებით გამოცდისა, მათი სიხარული სიუხე და მათი სიღატის სიღრმე უხვად გამოიხატა მათი ხელგაშლი lốiობის სიმდიდრეში. we naidan vadastureb rom tavianty zalis sesamamisad da upro meta dad sipnen gulukhni dazhinebit kutkhovdnen rom tsmindata momsakhureobashi moziareobis upleba migveca da gaighes aramartois risi molodinis k'konda aramedmat sakutari tavimis ses jer upals da mere chwens gvtisnebit amitom tites vtkhovet rom kogorts da izqo aseve da emtavrebina tkuentan esketili sakme oda rogorisi ukhhets gaqt'olapershi წმენა სადა სიტყვაში შემეცნებასა და ყოველგვარ Strafuაში და თქვენ დამი ჩვენ სიყვარულში ასევე იუუხეთ ამ მადლშიც ამას ბრძანებით კი არ ამბობ არამედ იმისთვის რომ სხვათა გულმოდგინებით თქვენი სიყვარულის სიწრფელეს გამოვცადო ვინაიდანიცით ჩვენი უფლის იესო ქრისტეს მადლი რომ თქვენთვის გაღატაკდათ კი თუმცა მდიდარი იყო რათა თქვენ გამდიდრებულიყავით მისი გაღატაკებით ჩემს აზრს გეთquite ამაზე რადგან სასარგებლო იქნება არა მხოლოდ აღასრულოთ ის, რაც შარშან პირველებმა წამოიწხედთ, არამედ ხალისიც იქონიოთ. ახლა კი საქმე დაასრულეთ. რათა რისი გაკეთებაც ხალისით გेच्छाდათ, შეასრულოთ კიდეც თქვენი შეძლებისამებრ. ვინაიდან, როცა წადილი არის, შენაწირი მიიღება იმის მიხედვით, ვისაც რა აქვს და არა იმის მიხედვით, რაც არ აქვს. ვინაიდან იმისთვის კი არიძლებთ, რომ სხვებს შובה ხქონდეთ. ფად კوين გაჭიროება არამეთ თანაბროписთვის ამჟამად თქვენი ნამეტი შეავსებს მათ ნაკლულობას რათა მათman ამეთ მათშიავსოს თქვენი ნაკლულობა რომ იყოს თანაბრობა მეორე კორინთელთა მერვე თავის პირველიდან მე14 მუხლის ჩათვლით პავლე მაკედონელების მიერ გასაჭირში მყოფთა თუს გამოჩენილ პატივისცემას კორინთელების შესაგონებლად იყენებდა რომ ყველა მორწმუნეში ჩაღვრილი სიყვარულის შესაბამისად ეცხობრათ ის აქ არის хтиури сиқварули чунс гулбшия мис гасавитарэмлат сулицмидастан унда витанамшромлот ну итқит ичит эс чемс пиронэба саршеэсамомэба ме асети арван эс мхлот дагабрколэпт имгзициерулши ромелис ткуэнс гулс намдыл сисрулэс моуданс ткуэнизэгавлэнис квеш мқофэпс сихарулс дадит сазгаурс арамартуамсхорэбаши арамед момовалшиц укан ну дайхэвт пативи миагэт ткуэнс танамоцмээпс დაკეთებული საქმემ მთელი მარადისობის განაულობაში გაგახარებთ